დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ რომ ლიტერატურულ სამკუთხედს წარმოგვიდგენთ სულაკაურის გამომცემლობა, ახლა კი ჩვენი საყვარელი რუბრიკის დროა, რუბრიკა სტუმარი წიგნით. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება მწერალი დავით კაბუნია. მოგესალმებით. მობრძანებისათვის. მადლობა რომ მოხვედით და ვიცი რომ ძალიან საინტერესო წიგნით მოხვედი. რა წიგნია ეს და რატომ? წიგნი არის მარიამ გურგენიშვილის მარგალიტები, სად ბიჭირავს კამერას ერთ აქით. მარიამ გურგენიშვილის მარგალიტები, რომელიც გამოვიდა 2021 წელს. ახლაც ძალიან პოპულარულია და რაღაც პირადი დამოკიდებულება მაქვს გარკვეული რაღაც პატარა წვლილი მეც მიმიწვის ამ წიგნის შექმნაში და ამიტომაც მოვიტანე ცოტა მიკერძოებული ვარ მაგრამ მე მიკერძოებული ხვდები ხოლმე ისეთი წიგნების მიმართ რომლებიც კარგია და მომწონს ცხადია და მე ეს მიკერძოება გამოიხატება იმაში რომ ყველგან ვცდილობ ამ წიგნებზე ვილაპარაკო საერთოდ ზოგადადაც რაც აი თითქმის უკვე მეშინე ამ ციფრის ხსენება, მაგრამ 51 წლის ხვდები, ბევრი მიზეზის გამო არ მიყვარს ეს რიცხვი. და გამიგეთ რომ საერთოდ არ გეტყობა შესაშურად. და ამ ასაკში ასე ვთქვა და ამ რიცხვთან მიახლოებულმა გადავწყვიტე რომ პრომეტი ვილაპარაკო ისე წიგნებზე რომლებიც მომწონს და ბევრ ადამიანს მიწვდეს ეს წიგნები ვიდრე ვთქვათ რაღაცა ვაკრიტიკო და ამიტომ ვთქვათ ვარჩევი იმ ძალიან ცოტა წიგნს რომელიც კარგია თანამედროვე ქართულ ლიტერატურაში ახლა ორი სიტყვით ამ წიგნის შესახებ ეს წიგნი დაწერა არ იქნება ესეთ პატერნალისტური თუ ვიტყვი პატარა გოგო იმიტომ რომ მართლა პატარა გოგოა ავტორი რომელიც ახლა არის 26 წლის და როცა წიგნი დაწერა 24-ის იყო ეს არის მისი სადებიუტო წიგნი პალიტრაილმა გამოსცა და სულ სულ პირველი წიგნია ადამიანი პროფესიით არის იურისტი და ესეთი პირდაპირი შეხება ვთქვათ ლიტერატურულ წრეებთან და ლიტერატურასთან არ ქონია იმდენადაც კი რომ ვთქვათ როდესაც მე ამ წიგნის რედაქტორი ვიყავი მუშაობდით რაღაც პროცესში ისედაც ვთქვათ რაღაც ურთიერთობა ქონდა ეს ვინ არის ის ვინ არის ვიღაც ძალიან ისეთ ვთქვათ ჩვენს ბომონ ლიტერატურულ ბომონში დამსახურებულად თუ დაუმსახურებულად ცნობილ ადამიანებზე მეკითხებოდა ხოლმე რომ ეს არის ძალიან საინტერესო წიგნი და ბევრი რამით გამორჩეული იმით რომ ცენტრალური პერსონაჟები არიან ცენტრალური პერსონაჟი ესე ვთქვა ფოკუსი არის სამ გოგოზე სამ თინეიჯერ გოგოზე 14-15 წლის პერსონაჟები არიან მთხრობელიც არის შესაბამისად ამ ასაკის გოგო მარგო მთავარი გმირი რომელიც გვიყვება 1991-12 წლების ამბებს ანუ მაგ დროს აი ამ რაღაცა გარდამავალ აი ეს ქარიშხლიან ეპოქაში გოგონები ცხოვრობენ სვანეთის უბანში და აი იქ სკოლაში თუ სახლში თუ ეკლესიაში თუ ქუჩაში თუ ასე შემდეგ რა თავგადასავლებიც მათ აქვთ აი ამის შესახებ არის ეს წიგნი და მართლა აი მარგალიტები რო ქვია რაღაცნაირად პატარა მარგალიტებივით აწყობილი არის პატარა თავები რამაც თქვა ამ წიგნში მე პირველ რიგში მომხიბლა არის უჩვეულო ძალიან ოსტატობა ენის ფლობის თქვათ როდესაც თქვათ წერალს აქვს რაღაც ამოცანა და ამ ამოცანის შესაბამისად ძალიან ზუსტად ესმის როგორი ენა უნდა გამოიყენოს თქვათ ხო თქვათ აი რა აქვს მოსათხრობი და როგორია ამის შესაბამისი ენა რაც სამწუხარო ძალიან ბევრს არ გვესმის ჩვენ დღევანდელ ქართულ ლიტერატურაში უკიდურესად სასაცილოა ეს ყველაფერი. მე მახსოვს, როცა ვთქვათ, პირველი 40 გვერდი, ღამე ძალიან გვიან ღამე ვკითხულობდი ეს წიგნი, ეს ავტორი მონაწილეობდა კონკურსში, გახდი ბესტსელერის ავტორი და მე ვიყავი ჟიურის წევრი და ღამე, როდესაც აი მობეზრებული მქონდა უკვე ვკითხულობდი ბევრ ძალიან ბევრ უინტერესო ნამუშევარს და ცუდსაც და უკვე მეძინებოდა და თავს ურტყამდი კლავიატურას ლამის, ღამის 3 საათზე დავიწყე, მოდი ერთსაც მივცემ შანს მეთქი და ვეღარ გავჩერდი. იმდენი ვიცინე 3 საათზე გამოფხსდი, გავიღვიძე და როცა ამ 40 გვერდის კითხვას მოვრჩი, თქვი სად არის დანარჩენი. იმიტომ რომ ძალიან კარგი იყო და ძალიან აი მიიქცია უცებ ჩემი ყურადღება და მე რე ვთქვათ ამიტომაც ვთქვათ გავხდი რედაქტორი. მოკეთ ეს ასეთი გოგოების ამბებია სასაცილო და ძალიან ლაღი და ხალისიანი და ძალიან საინტერესო კონტრასტია იმის ფონზე რაც თქვათ ხდება საზოგადოებაში ამ დროს თქვათ იქ არის გაკვრით ძალიან გაკვრით საზოგადოებრივი პოლიტიკური მოვლენები 91-92 წლების რომლებიც თითქოს ამ ბავშვებს ამ თინეიჯერებს რაღაცნაირად არეხება მაგრამ არეხება გარკვეულ ეტაპამდე ხო თქვათ მე არ მიყვარს როდესაც ეგრეთ წოდებულ სპოილერ
მეგობრებს ყვებიან ხოლმე, მაგრამ მაინც მინდა ესე ზოგადი სახე თქვა, რომ ამ წიგნში ამდენი სიცილის მერე, თქვა დაახლოებით 60-70% ძალიან ბევრს ვიცინებთ, როცა ამ წიგნს წაიკითხავთ, მართლა გაერთობით და ლაღი თხრობა არის ისეთი, რომ ძალდაუტ უცებ შემოგეკითხებათ და მერე რაღაც მომენტიდან ჩნდება ბზარი ამ რეალობაში, დიდი ბზარი ჩნდება და შემოდის ყველაფერი ტრაგიკული, რაც კი რა ყოფილა 90-იანი წლების საქართველოში და ძალიან უჩვეულო საინტერესო რა კურსით აკეთებს ამას. ძალიან გულწრფელი ბავშვური თხრობა არის და თქვათ რამხელა ეს ბზარი, ეს ტრაგედიები, რაც თქვათ მე პერსონაჟებს თავს დაატყდებათ, როგორ აი ამ ხალისია, ხმას კიდე უფრო ტრაგიკული ხდება, იმიტომ რომ თქვათ ესეთი უდარდელი იყო მათი ცხოვრება, აი ქვეყანა ინგრევა, გადატრიალება არის, პუჩია, ეს არის, ეს არის, ყველაფერი ხდება ამ დროს და ეს ბავშვები თქვათ ამას ვერ ამჩნევენ, იმიტომ რომ ბავშვები არიან და ისინი თქვათ იმაზე დარდობენ, ხეს რაფერის გაბა ეცმევა, იმ ბიჭმა როგორ შეხედა თუ არ შეხედა, იქ ვის მეტი თაყვანისმცემელი ყავს, ვის არა და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი პატარა იქ მღდელმა რა უთხრა ეკლესიაში და ასე შემდეგ და მერე უცებ აი ამ ბავშვების სუსტ უცებ დაატყდება საშინელება პირად ცხოვრებაშიც და თქვათ იქ საზოგადოებრივ ცხოვრებაშიც ომი იწყება და მთელი ამბებია. აი ეს ყველა სიმძიმე მოწოდებულია რაღაცნაირად ისე კომპაქტურად გადაჭარბების და ზედმეტი რაღაცა დამუქების გარეშე, მაგრამ შემზარავად. და ერთ საინტერესო რაღაცასაც ვიტყოდი ამ წიგნზე, რომ თქვა თავიდან თავები უფრო გრძელია, ასე კომპოზიციური ფასადზე. ცელი თავებია, მიდის აი როგორც არ ვიცი, როკენროლივით მიდის რა, აი არ ერთიდან მეორეში გადადის სახალისო ამბები მართლა ბევრს იცინი, მიყვები როგორ ჭორაობენ მეზობლის რაღაცა მოხუცი ქალიც იცოდა მთავარი პერსონაჟის ბებია მარგალიტა, ვიღაცებს როგორ ჭორავენ რაცაც ძალი გაუბოზდა და ასე შემდეგ, მოკლედ მთელი ეს კლასიკური კოქტეილია, რასაც ასე რაც ასეთი ჩვეულებრივი ამბავია, ვინ ვისი გოგო ვინ მოიყარა მანქანით სახლში და ასე შემდეგ და ეს ვრცელი თავები მერე როდესაც თქვა გარდატეხა ხდება და როდესაც ამბავი მძიმდება და სერიოზულდება, ეს თავები ნელ-ნელა იკლებს ზომაში და ბოლოს უკვე სუ პატარა თითქოს აი და ძალიან საინტერესო ეფექტი აქვს ამას კითხვისას, წიგნის კითხვისას რაღაცნაირად თითქოს აი როცა ლაღად ხარ, კარგად ხარ, გეცინება, გიხარია ცხოვრება, შეყვარებული ხარ, ან რა ვიცი, მოკლედ გულდაწყვეტილი სიყვარულის გამო და ასე შემდეგ, ამ რაღაც წრიულ მასაზრუნავებში ხარ, დრო გადის ისე, რომ ვერ ამჩნევ. და როდესაც ვთქვათ, მძიმე, ვთქვათ, რამდენიმე მკითხველისგან მომისმენია ამ წიგნის შესახებ ეს შეფასება, რომ ისე ვკითხულობდი, უცებ რაღაცა უროსავით თავში დაგვეცაო ეს უბედური ამბები, რომელიც მეორე ნახევარშია წიგნის. და აი შეგვანელა ამან, თითქოს აი რაღაცნაირად შევნელდით და მივხვდით, რომ ვაიმე, ახლა სულ თქვა შემეკრება და აი ამას ვფასებ მე ამ წიგნს პირველ რიგში, ზუსტად ვთქვათ, პროფესიული ნიშნით, როგორც ვთქვათ, ლიტერატურის კრიტიკოსი, რომ ეს კომპოზიცია, ეს კომპოზიციური რაღაც ნიუანსები აქვს ძალიან გააზრებული და ძალიან შეგნებულად, კარგად გაკეთებული. მიუხედავად იმისა, რომ დებიუტანტია და მიუხედავად იმისა, რომ პირველი წიგნია. ეს ისაა რა, რომ 90-იან წლებში ავტორი არ იყო დაბადებული, მაგრამ ესეთი რეფლექსიას, ცოტა რაღაცა სხვათა გამოცდილების ესეთი დამაჯერებელი, სხვათა ეს კიდე უფრო საინტერესო მეჩვენება, იმიტომ რომ ვთქვათ, მე არაფერს ვერ ჩი ავტობიოგრაფიულობას და ვთქვათ თვით რეფლექსიას წიგნში და ლიტერატურაში ძალიან საინტერესოა ეს გონია და ნუ საბოლოო ჯამში ყველა მაინც იმაზე წერთ, რაც ვიცით ყველაზე კარგად, ხო, როგორც არ უნდა გავიკვანძოთ და ხაერში ახვდეთ, თუ უბრალოდ ჯერ ახვდეთ და მერე გავიკვანძოთ. მაგრამ საინტერესოა მეც მარიამთან ამ წიგნზე მუშაობის პერიოდში ჩვენ აი სხვა ესეც იყო საინტერესო შინაურულად ვიტყვი ერთ, რომ ძალიან დიდხანს მუშაობდა წიგნზე თვითონ მარიამი, თქო მისი სურვილი იყო ეს, რომ თქო დაწერის და დასრულების შემდეგ ეს წიგნი რამდენიმე თვე მუშავდა, ანუ ამოიღო ბევრი თავი, ჩავამატა, ამოიღო, აი ბევრი ვიმუშავეთ. მე მაია ალუდაური იყო კიდე ამ წიგნის რედაქტორი უკვე პალიტრაელიდან და იქაც მაიასთანაც კიდე, ხო, მაგრამ აი საქმე რა შეიძლება ვთქვათ, თვითონ ძალიან კარგი არის, რომ ვთქვათ, ეს მოხდა ესეთი პროფესიული გააზრება იმისა, რომ წერტილის დასმა და ტექსტის დამთავრება არ ნიშნავს წიგნის დასრულებას, ხო, და აი ბევრი იმუშავა ამ წიგნზე, ძალიან დასაფასებელი რამე კი ზარება გადამუშავოს. ეს დიდხანს მიდიოდა გადამუშავება, ვიდრე თვითონ წერა. უშუალოდ წიგნის პროცესი და ხო, მე აი შესაბამისად რაღაც მე რეზულტატსაც ხედავ, როდესაც ვთქვათ წიგნი არ არის მოშორებული თავიდან ავტორის მიერ და ეს წრაფად რაც შეიძლება ჩქარა, ჩააბარო პატრონს და გაუშვა, ასე ვთქვათ. Ну, ყველას გვესმის ესნება და რაც შეეხება სხვების გამოცდილებას, ხო?
Acum pro să interesul și sigurăm, mă mahsos procesi, erti organ, ragat, mă mahsos, otmozdat, tencele, argat, otmozdat, tormet, asmi aticli, suigavi, magram, nu mai naglebat, ca ragat, se mahsos. Da, Mariam, sve, kit, ha, bodi, hol, merom, kad mușa obis procesi, de redactire obis procesi, rosa, ai tocat es, ambebi, sutavi, dan, gavar, cu etocat es, ragat, concretul, lui, caro, gaus, tu ragat, sa dăm, nu vreau să ar deda misis taubis, kogo ebis ambebi, esaria, deda, da, misi. Ochi, așa cumat, ești tău bizemot, mati gamot stile, bata mati mona colida, roșu cumat Mariam sul matan ești tijdam teli băbșo, bata usmen da am ambeps, făcut ora obmen calebi, uprosi calebi gogoebi, da ai șei tu să iese tit caso, vreți cu te bicanda can, ce mi am băve, mai movi gone tu de da ce mi zgam smeni oda, ești organ maxos, mai este șenișu nam condat track change, bitrovas ora pt hol me word și files, ik mi zoda, kit hot datas, mi zelu condar, dar ik ragat sa detalii, gorom le zria Alia biciod nas moi trebuie concretul atu ramdeni capi care îi dar agat, îi explicat cine os bilete tu agat, dar vidrei ca cei cartul internet își simți le magh xene bade ara sandoba, vidrei am azgavar cum tit met Mariam, îi da berkit xede das, da e kit xede das, da es este cu atas sicuarul im tau bismi martik zonba tan plus ცოტა გაუცხოებულიც არის ამ შემთხვევაში ანუ მარიამს რომელიც საერთოდ სხვა თაობის წარმომადგენელია და საერთოდ თქვა 17 წლის ასაკში წავიდა ამერიკაში უცხოეთის გარანის აგენტი ეგეც თქვა იქ სკოლაში ისწავლა იქიდან ჩამოვიდა ის საერთოდ სხვა რაღაცებზე გაიზარდა ხო თქვა ეხლა 26 წლის ადამიანი 90-იან წლების ბოლოს არის დაბადებული და სხვა რეალობაში და სხვა მენტალობით გაიზარდა ესეც აქვს ნათქვა მე ჩემთვის როგორც რედაქტორისთვის რომ თქვა ის რაღაცა გარემო რომელიც თითქოს უცხოა თითქოს არ არის შენი ხომ წერლისთვის თქო ფანტაზიის გასაშრელად სამუშაოდ კლევისთვის ძიებისთვის არის უფრო საინტერესო ვიდრე თქვა მხოლოდ საკუთარ წვენში მოხარშვა და რაღაცა გარემო რომელიც შენ უნდა შეისწავლო და უნდა დაამუშაო კარგად უნდა აითვისო ჯერ შენ თვითონ და მერე გადმოგცე უნდა ეს საინტერესო ახალი თაობის წერლების ხო იგივე ჩვენთან ივა ფეზუაშვილი ხო აკმა როგორც პენცენტრის პრეზიდენტი მაგრამ როგორც შესაძლებელი წერალი ესე ბუნკერიც ხო ანუ 90-იანი წლების ასე ვთქვათ რეტროსპექცია ერთგვარი რეფლექსია იმიტომ რომ პრინციპში ეს ზან ისეთი უნივერსალური იდეაა რომ ის რაც 90-იანებში ხდებოდა სწორედ რომ ის პრობლემები ვერ გადაწყდა ვერ გადაიჭრა და ეს ჰეგელიანური იდეა რომ 30 წელი ჭირდება რაღაცის შეჯამებას ახლაც ამ ანუ ჩვენ ვყვებით 90-იანების ამბებს მათ შორის იმიტომაც რომ დღევანდელობას გავცეთ პასუხად რომ ისევ ეს 90-იანები რაღაცა და საბჭოური პოსაბჭოური პრესაბჭოური ანუ პრე 90 წლების აი ეს დრამები ახლა აქტუალიზდება ამიტომაც იქვეძებთ პასუხებს და შეფხვდი არ არის ეს ავტორიც ხო ის შეარსებობს ესეთი რომ რა შეფწუხდით აღარ შეგვიძლია ამ 90 წლები ეს ძალიან ზედაპირული კლიშეა როდესაც მე ასეთ ადამიანებს ვეკითხები აბარითი შეწუხდით აბა კონკრეტულად რამდენმა ფილმმა თუ წიგნმა შეგაწუხათ ამ თემაზე რომელიც წაიკითხეთ და აღმოჩნდება რომ მაქსიმუმ 2-3 სახელები რაც ეს არის ნუ მესმის გასაგებია თქვა ხა რიგი მწერლებისა უბრალოდ манипуლირებს გაუთავებლად ამით და იქ თქვა განსაკუთრებით კაცი მწერლები განსაკუთრებით ძალიან ძალიან манипуლირებენ ამ რაღაც თემატიკებით და მაგრამ ესეც თქვა ტრავმა თუ ტრავმატული გამოცდილება 90-იანი წლების რომელიც ტრავმა იმის ტრავმაა რომ ესე ადვილად არ მიდის არზრებრივია და თავის კერა მასზე ლაპარაკიც კი ძნელია ხოლმე და ამიტომ ეს წიგნი ხო ეს წიგნი მნიშვნელოვანია იმითაც თქვა მე რო კითხულობდი ფიქრობდი რომ თქვა აი რატომ არიან ჩემი ძმისშვილი და დიშვილი გოგოები ან მკითხველი გოგოები ძალიან უკვე ესეთი დიდები იმიტომ რომ ისინი რომ თქვა შედარებით პატარები ყოფილიყვნენ თქვა ამ პერსონაჟების ასაკის ალბათ გაგიჟდებოდნენ ამ იქსაც გაგიჟდნენ მაინც როც მივხედავთ იმისა რომ უკვე არ არიან ამ ასაკის და ძალიან საინტერესო არის რომ ნიშას ავსებს კიდე ერთი მნიშვნელოვანი რამ არის ეგრეთ წოდებული young adult ანუ ახალგაზრდა საყმაწვილო ლიტერატურის ნიშას ავსებს სერიოზულად მე აი ერთი ხელის მოსმით დააბრუნა ესე იგი ასე თქვა დუმბაძიანური შეიძლება ითქვას იუმორი ამ ლიტერატურაში რომელიც მივიწყებული გვაქვს პრინციპში ესე თქვა აი ესეთი ლაღი და სიცოცხლის სიყვარულით ავსე იუმორი ძალიან ამიტომ კარგად იქნება ძალიან და აი შეავსო ეს ნიშა რომელიც არ გქონდა თითქმის ასე თქვა პატარა
მოგოებზე ბევრი წერს ქართულ ლიტერატურაში და თქვა ქალი ავტორები განსაკუთრებით ძალიან საინტერესოა, მაგრამ ამან ეს ნინო ხარატეშვილის უყარიესი და როელია და თქვა თამთამელაშვილის წიგნს მოყარი აქ კიდე გათვლას დავუშვათ ხო, მაგრამ ისინი თქვა უფრო სხვა რა კურსი თქვა აი ტრავმატული გამოცდილების რა კურსი თქვა ჩვენებენ ამას და ეს არის ну როგორ თქვა ყველაზე საუკეთესო გაგებით ბესტსელერი წიგნი რომლის ავტორმა ძალიან კარგად იცის რა წერს რა უნდა და ძალიან ცდილობს და ახერხებს წარმატებით რომ მიწუდეს ძალიან ბევრ მკითხველს. პოპულარულია ეს წიგნი და სწორია, მე როცა ვთქვა ამ წიგნზე ვმუშაობდი, ფიქრობდი რომ ეს წიგნი იქნება ძალიან პოპულარული და უნდა იყოს იმსახურებს რომ ბევრმა ადამიანმა წაიკითხოს და ერთი ეს მქონდა ოღონდ რომ ვთქვა მეშინოდა რომ მხოლოდ ვთქვა გარკვეული უცროსი თაობის ქალებისთვის იქნებოდა საინტერესო და აღმოჩნდა რომ არა. აღმოჩნდა რომ ძალიანაც ვთქვა იგივე 90-იან წლებში გოგოობა გამოვლილმა ქალებმაც ბევრი ცრემლი აღვარყვარეს და არა მხოლოდ ვთქვა აი სხვადასხვა კატეგორიის მკითხველებმა წაიკითხეს და ეს არ არის წიგნი რომელიც ვთქვა მხოლოდ ვიწროთ კონკრეტულად რაღაცა მარტო ვთქვათ პატარა გოგოებს დაინტერესებს. თუმცა თავისთავად იმაში რომ პატარა გოგოებისთვის პატარა გოგომ დაწერა წიგნი, ცუდი კი არა, გადასარევის მეტი არაფერი არ არის, იმიტომ რომ ესეთი უშველებელი რაღაცა შეავსო დანაკლისი რომ ვთქვათ ქართველ მკითხველს, ქართველ ახალგაზრდა ქალ მკითხველს, ქართველ ახალგაზრდა მწერალმა ქალმა აჩუქა ესეთი რაღაცა რომელიც ძალიან ახლოს შეეხება მათ გულს. ნამდვილად და ძალიან აქტუალური კი, ჩვენ მაყურებელს ბოდი სუხტით რომ ქართა ლიტერატურაზე ვსაუბრობ და კაცები მსხვერპლ სტუდიაში, მაგრამ ნესტან კვირი კაცემ დღეს სამწუხაროდ დღეს არ არის ჩვენთან, ხო, ობიექტური მიზეზების გამო, მაგრამ ყოველშე ნამდვილად არის შესანიშნავი წიგნი. საჩვენ სულაკაურის გამომცემლობას აქვს ახლა რა გარსკვეული კვირეული ქართა ლიტერატურის ქალი ავტორების დაწყებული საირა არსენიშვილი, თქვა ანა კორზაია სამადაშვილი, თამთამელაშვილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნესტანის წიგნიც საკმაოდ საინტერესოა, ხო? და ვურჩევთ ჩვენს მაყურებელს, რომ წაიკითხონ და მართლაც მარგალიტები მე წამიკითხეთ, ძალიან მართლაც საოცარი სიამოვნება მივიღეთ. შეიძლება ძალიან ბევრი ვიცინე და აბსოლუტურად ზუსტად გამომყევი იმ ალგორითმს, რომელიც შენ აღწერე. შოკის განცდაც ჰქონდა ბოლოს და მართლაც საოცარი ოსტატობით არის დაწერილი და როგორც ეს კარგი რედაქტორები წყურია საოცარი. და კიდე ერთი რაღაცაც არის თუ ერთი წუთიც დაგვრჩა ვიტყვი, რომ ამ პერსონაჟი მარგო, მთავარი მხრობელი ვინც არის, პირველ პირში ხდება თხრობა, მთლიანად მოთხრობილია ეს წიგნი, მარგო გვიყვება ამ ამბებს და ძალიან კარგი მთხრობელია. იყება იმით, რომ ესეთია, თითქოს აი ესეთი გინდაც ანა ფრანკი იყოს თუ გინდა ჯო მარჩი და ბევრი ანალოგია გაუჩნდება მკითხოს, რა თქმა უნდა ძალიან გააზრებულად არის ეს ანალოგიები გაკეთებული ამ წიგში, რომ უნდა გახდეს მწერალი. აი ესეთი ბანალური რაღაცა ვის არ უნდა, ეხლა ვის არ მოგდომებია ბავშვობაში მწერლობა. მაგრამ საინტერესო რა არის? ეკატერინე გაბაშვილისეული. ხო, აი თუ დააკვირდებით, ეინა რომლითაც ეს მწერალი მარიამ გურგენიშვილი წერს, უფრო სწორედ ეინა რომლითაც მარგო გვიყვება ამბავს, არის სხვადასხვა მწერლების ბევრის ეინა ერთად. ანუ ეს არ არის გოგონა, რომელიც გვიყვება ამბავს, როგორც მოყვებოდა 14 წლის გოგო, არამედ ეს არის მომავალი მწერალი, რომელიც ნაკვებია ძალიან ბევრი ლიტერატურული წყაროთი. და ეს ამ წიგნშიც ესე არის, თქვა და ბევრს კითხულობს ეს გაწაღებულებიც უყარს და კიდე ბევრი რაღაცა უყარს, ახსენებს სულ ამ ლიტერატურას და ამ გავლენებს, ასე ვთქვათ, იმას, რომ ეს ის მეტა აქვს, ასე ვთქვათ, რა ვიცი მე, ფენა, ასე ვთქვათ, ამ წიგნს ერთი, რომ ეს არის როგორ მოყვებოდა ამას დამწყები მწერალი. აი ესე არის გაკეთებული და ძალიან საინტერესოა. უაღრესად. და რა ვთქვათ, რიგითი გოგო როგორ მოყვებოდა დამაჯერებლად და რეალისტურად ვთქვათ, როგორია 15 წლის გოგონას მეტყველება? არა, ესე არის, არამედ როგორია 15 წლის, როგორ წერს 15 წლის გოგო, რომელსაც უნდა რომ წერალი იყოს. და ამიტომ ძალიან საინტერესოა. ძალიან და საინტერესოა და ესეთი პრეტენზიული განაცხადი. კი. ნამდვილად. მე იმედი მაქვს, რომ სხვა წიგნებსაც ვიხილავ. ნამდვილად. ხო? არ გაჩერდება დებიუტზე. მით უმეტეს ესეთი ბწყინვალე დებიუტის მერე, ბუნებრივია რომ ეს მოლოდინიც ჩნდება ავტორის მიმართ. დიდი მადლობა, ვიყავით ჩვენთან და ესეთ შესანიშნავ წიგნზე გველაპარაკე. ჩვენ კი მომავალ შაბათამდე გემშვიდობებით და მომავალ შაბათს ფიქრობ ნესტანიც გვეყოლება უკვე სტუდიაში. მადლობა კიდევ ერთხელ.